წვერილი თქვა მინდა გაუწყო. წვიმია გამეს, წერა ზუსტად რიტმში აუწყო. მე ფიქრია შორს წუხარეთ ახალ. ისლით პოეზია, ქარასტროს მომკვდარცი. შენს ქალაქში კითხულობენ შენს ლექსებს. შენი რიტმის სიყვარულში გარდა. გვაჩუქეს სიყვარულის ვაუ. შენ გვაჩუქე, ნიკო გომელაუ. პოეტი დაჭდათ, პოეტი გაფიჭრდა. გისმენო შვილო ჩემოდა, თავი დახმარეს. იცოდა გოგონა, რაც იყო იმ ლექსში და ისიც იცოდა, ლექსში რაც არ. შავია ბიჭთანი ხარ. და ეს უჩევით სამიხდე გესმის ანაბეზობს რომ ასეთი ცხოვრება აქვს თითქოს პეტეს დასაწყისი არ დამთავრება ყველაფრის გზაზე მიტოვება გასაგრძელებლად ვეღარ ხედავ როგორც ხედავდი ვეღარ ვიგრძენი შენი დისხივი რომ მაგვიძებს დილით დაგვიძება მიყვარს ვიძება მიყვარს ხის ფოთლები რომ შრიალებს რომ მაგვიძებს სურნელი დილით დაგვიძება მიყვარს ასიც და ამასთან ავისაუბრებთ ჩემთვის დღესავით არის ნათელი რა სიტყვის ჩემზე შთამომავლობა. მე მივდიოდი და ბეცემული. ვაჟა და გავდი. დევიცები მაღლა და მაღლა. ნათლის ფერი ლოდებს მახეთქე როგორ მომწონსელი წადის ოთხი დრო გევედრები მი პატრონე თუ შეძლებ მე ზამთარმა ვიცი უნდა მოხიბლოს მაჩვენა ა პროექტ საქართველოს მოხალისის ფარგლებში მოხალისთა საერთაშორისო დღესადმი მიძღვნილი პოეზიის საღამო გამართა გორის მოხალისეთა კლუბმა, რომელმაც გააერთიანა გორში მოხვაწე მწერლები, მომღერლები, გიტარისტები და გამართათ ასე ერთად ერთი ლამაზი საღამო. მე ასე დავახასიათებდი ამ საღამოს. მე დავინახე მომავალი ამ ბავშვებში. ძალიან მოხარული ვარ რომ ეს მომიწია მათ გვერდით ყოფნა და მათ გვერდით ასე ვთქვათ გაზიარება იმ შემოქმედების რაც ყველას ერთად გვაერთიანებს ჩვენ პროექტი რომელსაც ახორციელებს ორგანიზაცია ქართლოსი მეგობრობის ხედი ქართლოსი და ხორციელდება ერთ-ერთი ქვეყნების დაგეგმილი ორგანიზება კულტურის შემოქმედების კლუბის რომელსაც ეწრება სხვადასხვა ჯგუფი სხვადასხვა ჯგუფების უნივერსიტეტიდან სხვადასხვა საკისა და მომღერალ წამუნდები